დილა მშვიდობისა ყველას. დილა დავიწყეთ შვრიის ფაფით, ქლიავი შვრიის ფაფით, გავუმზადე უკვე გოგოებს და ეხა დამრჩა, რომ ცხრათავიანი მგველვეშაპი დავამარცხო. დანიელას უნდა ჩავაცვა და ცოტა რთული საკითხია ეს, რადგან ყველაფრის ჩაცმა არ უნდა. ევე გოგო მზად არის სკოლისთვის. ხო? გიხარია რომ მიდიხარ? აჰა. შენ? მე. სად უნდა დაგტოვო? მე. სად უნდა დაგტოვო? მე ბაღში. ბაღში? შენ ბაღში მიდი. სუპი უნდა ვჭამო შენ ბაღში. სუპი უნდა ესე გიწამო გოგო. ცაის დაგილე. მომიმატა, იცი მე ერთი ქალა ვიყავ მეც. შენ გინდა დედა ბაღში? შენ პატარა არ გაიმართე. გაიმართე. მე ბაღში არ მინდა, სკოლაში მინდა. ერთი ვედრო დამამშვილებელი უნდა დავალებინო ზურას მანქანაში დაჯდომის წინ. რა თვალებზე უნდა ამოყავდე? ესე მომისმინე? მე არა. ჩემს უკან იცით გაიმართე. დავტოვეთ ევეკო სკოლაში, დანი ბაღში. ვისაუზმეთ. უფრო სწორედ ვაგრძელებთ საუზმეს და ეხა მივდივართ Carrefour-ში. ბარო ზურიკო. გასმენს. ხო და რაღაცებს ვიყიდით და მივდივართ ჩემს მამამთილთან, გავისეირნებთ სიმონეთში. ესე რატო ქვია სიმონეთი? რატო ქვია სიმონეთი? რატო ქვია წყალტუბო? ბევრი წყალი იყო? ბევრი წყალი იყო, ხო. ხო და ზურიკო რომ მიზის გვერდით, აპაპაპ, ოპოპოპ, ჰაპაპაპ, აპაპაპ, რა შვები, რას? მართვის მოწმობა ვინ მოგცა, ბიძია? გავასწორე ლარი ვით? საკაიფოდ შემახარ. ზუსტად ხაზში შემახარ. ვიცი ხარ, მე სულ ასე ხაზებში ვაჯენ. მოვაღჩო მინდა. მოვაღჩო მინდა. წყალის ყიდვა არ დამავიწყო, ვიტამინი მაქვს დასალევი. წავედით ეხა ჩვენ კარფურში ვიყიდოთ რაღაცეები. წავედით. ტვიქს, ტვიქს, სლადკაია პაროჩკა. წავედით. ნახეთ რა სილამაზეებია. ჩვენ მოვიარეთ სიმონეთი, ჩხარი, თერჯოლა. ამასობაში მოვიდა დანის გამოყვანის დრო და გამართე! გამართე! აა აა. ამასობაში მოვიდა დანის გამოყვანის დრო და ია და ეს თეთრი რა არის? ია, ენძელა და ყოჩი ვარდა. აა. და წავიდა დედაჩემი და მამაჩემი და ეველინა დანის გამოსაყვანად. ხო და ჩვენ ეხა მივდივართ ნელა-ნელა სახლში. ვიყავით ჩვენს უსაყვარლეს ადამიანებთან. ისეთი კარგი დრო გავატარეთ. ვაიმე, იმდენი ვჭამე, ახლა შე. არა, რო ჩახვალ მოგშივდება. შენ მე მგონი ქშია უკვე, ხო? ცოტაზე მოგშივდება. წავედით მოკლედ სახლისკენ, რაღაცა მოღრუბლულია. რას აკვირდები სიხარული? ეს უფზე რა? ისინი ჩისწელები. ჩისწელები? ხო. უკანა. აა, ეს უკანაა? ხო. ეს. ეს. მე ვარ, ხმარ გესმის? წვეთით მოკლედ. მაგარი პრიალა. ზურას ნანატრი ობარეშის ხინკალი. ერთი სული ქონდა, როდის დააგემოვნებდა. მთელმა ოჯახმა ხრინვა ამოუშვა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ხო და. მე ვზივარ. და მზეს უმზირას ვაკნატუნებ. ძალიან მაგარი დაღლილი ვარ. აგროჰაბში გამოვიარეთ, რაღაცები ვიყიდეთ. ხო და მე მივედით ჩემთან სახლში. ჩვენებთან ვიყავით ცოტა ხანი. ეველინა ვამეცადინე. წამოვედით მერე აქეთ. და ვაბანავე ორივე. და მერე ზურა მიუწვა გოგოებს, რომ დაეძინათ და მე შემოვრჩე ესე სამზარეულოში. ზურას ძინავს, გოგოებს ძინავთ. მე მზეს უმზირას მივერთ რა. ამასობაში მომშივდება მე მგონი. რა მომშივდება, ავდექი ახლა მოვწესრიგდი და მეც წავედი დავიძინე, თორე 12 საათია. და ხვალ დილით ადრე უნდა ავდგე. სკოლა, ბაღი. და მთელი ამბები გვაქვს წინ. წყუპ, წყუპ, წყუპ. უბანს ღვიძავს. რაც მთავარია. ფხიზლათა ვართ. აუ, მზეს უმზირას. რო შეყვები ვეღარ ჩერდები. ძალიან გემრიელია. სად ეჩქარებ ამ ხმას? არა, არა, ავდექი ახლა. წავედი. შევხვდებით ხვალ. ხვალაც ბევრი საქმეები გვაქვს. ზურას ყოველი ზურას რაღა იყო და ხო, ზურას ჩამოსვლიდან ყოველი დღე და წუთი გვაქვს გადანაწილებული ისე, რომ ყველაფრის გაკეთება მოვახერხოთ და მოვასწროთ. არა, არა. მეტი მზეს უმზირა არ მინდა. წავედი მოკლედ და შევხვდებით ხვალ, დროებით. აქედან, ამ წერტილიდან მოდიხარ, აი ესე, აი აქ შედიხარ, აქამდე გამოდიხარ ასე და აი ეს თაღი. აქ ანუ შედიხარ, აქ და პრინცესა ნომერი 1 მზად არის, ჩაცმულია. ჩამოწიე ეგ საათი, გოგო. დატრიალდი დამენახე. ხო, ერთი წუთი დადა, გამოვხედე. პრინცესა ნომერი 1 მზად არის. გამოიპრანჭა, დატრიალდი დამენახე. ვაიმე რა საოცარი კაბა გაცვია, უფრო სწორედ ქვედა ბოლო და ზედა. ვინ გიყიდა? დედამ და მამამ. ხო? უფრო სწორედ მამიკომ აგირჩია, დე. გამეპრანჭე ერთი. ძიძილა. <laughs> პრინცესა ნომერი ორიც მზად არის. როგორ ლამაზად გამოიყურება ამ ქალბატონსაც ახალი ზედა და კაბა აცვია, ხო? ვაიმე რა ლამაზები ხართ, დე. არა წიო დედიკო მძიმეა, შენ პატარა ხარ, დე. მოდი სურათებს გადაგიღებთ ეხლა. გადაგიღოთ სურათები? კი, ვაიმე რა დღეა დღეს, მოვინიშნოთ კალენდარზე. ედანი. გადამიღე ისე რომ კარგი გამოვჩნდე. ოჯახი მზად არის, რამდენი ხანია ვცდილობთ სურათის გადაღებას, ნეტა იცოდეთ და ეს ქალბატონი მაიმუნობს და არ გვაცლის. ხო, ევე? აჰა. წიწილა, წავედით.